თბილისის აეროპორტის გენერალური განვითარების გრძელვადიან გეგმაზე, მათ შორის ახალი ტერმინალისა და აეროდრომის ინფრასტრუქტურის განვითარებაზე მუშაობა წელს უნდა დასრულდეს. სხვა ბევრ თემასთან ერთად ორი საერთაშორისო აეროპორტის გაფართოება განვითარება იყო სასაუბრო საკითხები პრემიერ-მინისტრთან, ეკონომიკის მინისტრისა და მისი მოადგილეების შეხვედრისას ამშაბათს. სახელმწიფო კანცელარიის მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, თბილისის საერთაშორისო აეროპორტის განვითარებისათვის რამდენიმე ასეული მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება. რა ვიცით მეტი ამ შეხვედრაზე და კიდევ რასი ახლა ავია ინდუსტრიის სფეროში თათია კაკიაშვილი შემოგვიერთება ტრადიციულად განახლებული ამბები. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ანა, მივესალმები საქმენდილას მაყურებელს. ჯორჯია საქართველოდან ამერიკის მიმართულებით ფრენების დაწყებას აანონსებს. ამის შესახებ გიორგი კოდუამ DMG-ს განუცხადა და თქვა, რომ შესაძლოა კომპანიამ ევროპული დროშის ქვეშ იფრინოს. ჯორჯია უკვე წელიწადზე მეტია თბილისი ნიუ-იორკის მიმართულებით ფრენების დასაწყებად ნებართვასელის. მისი თქმით, დასტური ახლა სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ უნდა გასცეს, რომელმაც ამერიკული სტანდარტ ები უნდა დანერგოს. კოდუა აღნიშნავს, რომ კომპანია მოლაპარაკებებს აწარმოებს პორტუგალიურ კომპანიასთან, რათა რეისები ევროპული კომპანიის ქვეშ დაიწყოს. შესაბამისად, ელიან, რომ თბილისი ნიუ-იორკის პირველი რეისი ივნისში შესრულდება. ასევე კოდუა ამბობს, რომ თუ ევროპის დროშის ქვეშ დავიწყებთ ოპერირებას, პასუხისმგებლობა საქართველოს მთავრობას არ დაეკისრება. ქართული დროშის ქვეშ ფრენების შემთხვევაში ბილეთების ფასი 950-დან 1000 დოლარამდე იქნება. ევროპული დროშის ქვეშ კი ეს ფასი 1200 დოლარიდან 1300-მდე იქნება, კოდუას განცხადებით. სატვირთო გადაზიდვებში ბაზრის 40% თურქიშ კარგოს უკავია. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით, გასულ წელს სატვირთო გადაზიდვები 19%-ით შემცირდა. 2022 წელს სატვირთო ავიაკომპანიების მიერ მთლიანობაში 11.182 ტონა ტვირთი გადაიზიდა, როცა 2021 წელს ეს მაჩვენებელი 3.758 ტონა იყო. ამასთან ირკვევა ისიც, რომ 2022 წელს საჰაერო გზით გადაზიდული ტვირთების მოცულობაც 2.2%-ით არის შემცირებული. როგორც BMG-ს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო შეუთხრა, საქართველოს ავიაციო ბაზარზე სატვირთო გადაზიდვებით თურქეში ერვეისის სატვირთო კომპანიას ბაზრის თითქმის 40% უკავია. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით, 2022 წელს საჰაერო გზით გადაზიდული ტვირთები შემცირდა. კერძოდ, საჰაერო გზით გადაზიდული ტვირთების მოცულობამ გასულ წელს 17.974 ტონა შეადგინა, მაშინ როცა 2021 წელს ეს მაჩვენებელი 18.376 ტონა იყო. კლება 2.2%-ს შეადგენს. პანდემიამდე 2019 წელთან შედარებით კლება უფრო მეტია და 27%-ს აჭარბებს. 2019 წელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 24.800 ტონა ტვირთს მოემსახურა. საქართველოს ბაზარზე თურქიშ კარგო ლუქს ერლაინსი და ჯორჯიან ერლაინსი ლიდერობენ. ეს უკანასკნელი სატვირთო გადაზიდვების ბაზარზე გასულ წელს შემოვიდა და მისი მეწილე ჯორჯიან ერვეისის დამფუძნებელი თამას გაიაშვილია. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორი ირაკლი ქარქაშაძე საქართველოში ყაზახური ავიაკომპანიების იარ ასტანას და ფლაი არისტანის წარმომადგენელს შეხვდა. კამილა ჟაილა უბაევასთან შეხვედრაზე ხაზი გაესვა საქართველოში ყაზახეთიდან მგზავრთნაკადის მუდმივ ზრდასა და ორ ქვეყანას შორის პირდაპირ საჰაერო მიმოსვლის მნიშვნელობაზე. ირაკლი ქარქაშაძის განცხადებით, 2022 წლის განმავლობაში ყაზახური ავიაკომპანიების წილი ქართულ ბაზარზე საკმაოდ დიდი იყო. განსაკუთრებით აღსანიშნია ფლაი არისტანი, რომელიც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში წარმატებით ოპერირებს. ფლაი არისტანი ჩვენი მნიშვნელოვანი პარტნიორია, რომელსაც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის მგზავრთნაკადის წილის თითქმის 17% უკავია და 2022 წელს 125.713 მგზავრს მოემსახურა, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. საქართველოს მასშტაბით კი ავიაკომპანიებს შორის ფლაი არისტანი 10 ადგილზეა და ბაზრის წილის 3.3% უკავია. ყაზახეთი ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზნობრივი ბაზარია, განაცხადა ირაკლი ქარქაშაძემ. ავიაკომპანია Air Astana საქართველოს ბაზარზე 10 წელზე მეტია წარმატებით ოპერირებს. თბილისიდან დედაქალაქ ასტანასა და ალმაათის მიმართულებით და ფრინავს, ხოლო ბათუმის საერთაშორისო აეროპორტიდან ზაფხულის სანავიგაციო სეზონზე კვირაში 5 სიხშირით ალმაათიდან ოპერირებს. რაც შეეხება ფლაი არისტანს, რომელიც იარასტანას შვილობილია და პირველი ყაზახური დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიაა, საქართველოს საავიაციო ბაზარზე ეს კომპანია ოპერირება 2021 წელს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დაიწყო. ამ დრომდე ფლაი არისტანი დავით აღმაშენებლის სახელობის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან 4 მიმართულებით ანა აქტაუ ატირაუ და შიმკენტი კვირაში 14 სიხშირით ოპერირებს.
და დღეისათვის ბოლოს სიახლე ვაშინგტონი ცდილობს გავლენა მოახდინოს ანკარაზე, რათა შეაჩეროს რუსული ავიაკომპანიების ფრენები ამერიკული წარმოების თვითმფრინავებით თურქეთამდე და თურქეთიდან. ამის შესახებ The Wall Street Journal იწერს. მოლაპარაკებების შესახებ ცნობილი გარკვეულ წყაროებზე დაყრდნობით გახდა. გასულ თვეში ამერიკის მაღალჩინოსნებმა თურქეთი იმ შედეგებზე გააფრთხილეს, თუ მისი სტრუქტურები რუსულ და ბელარუსულ გადამზიდავებს გაუწევენ ისეთ მომსახურებას, როგორიცაა თვითმფრინავების საწვავის შევსება და სათადარიგო ნაწილების მიწოდება. შესაძლო სანქციები მოიცავს ჯარიმებს, საექსპორტო პრივილეგიების დაკარგვას, თავისუფლების აღკვეთას და ასე შემდეგ. Wall Street Journal-ი აღნიშნავს, რომ ეს ინფორმაცია თურქულ მხარეს ვაჭრობის მდივანის თანაშემწემ ტეა როზემან კენდლერმა მიეწოდა, რომელიც ოფიციალური ვიზიტით თურქეთში გასული წლის დეკემბერში იმყოფებოდა. სამინისტროში გამოცემას კენდლერის ვიზიტის დეტალები არ გაუმხილეს, მაგრამ აღნიშნეს, რომ ისინი მუშაობენ უცხოურ ავიაკომპანიებთან, რათა აკონტროლონ ამერიკის მიერ დაწესებული შეზღუდვების დაცვა რუსეთის, ბელარუსის და ირანული თვითმფრინავების მიმართ. საქმენდილის მაყურებელს შევახსენებ, რომ ამერიკულმა ბოინგმა რუსეთში თვითმფრინავების ტექნიკური მომსახურება 2022 წლის მარტის დასაწყისში შეწყვიტა.